ოზურგეთის გაბრიელ ეპისკოპოსის სახელობის სამრევლო სკოლაში საახალწლო ღონისძიება გაიმართა. Схапари ту როგორ გადაარჩინეს ის ცხოველებმა და ადამიანებმა შობა საკმაოდ საინტერესო. ბრავფეროვანი და ტრადიციულად ბავშვური ხალესით სავსე გამოვიდა. ღონისძიება განსაკუთრებით ლამაზმა კოსტიუმირება და ეფექტურად გადგმულმა ვოკალურმა და ქორეოგრაფიულმა ნომრებმა დაამშვენა. პირველი კლასია, ძალიან გაგვიჭირდა მათთან მუშაობა, მაგრამ იმდენად მხიარულები იყვნენ და საღები, ლამაზები. საყვარელი ეს შრომა, დიდი შრომა დაჭდა ეს ყველაფერი, მაგრამ არ ღირს იმად, რომ ესენი ძალიან გახარებული არიან. მე მაყოფილი ვარ, იმიტომ რომ მათ ხარიან, მშობლებს ხარიან და შობა შემოვიყვანეთ ჩვენ სკოლაში. ლექს ვამბობდი, ცეკვავდი. ძალიან მომეწონა კურთხერი რო ვიყავი და კიდე სიმღერები და ყველაფერი მომეწონა. მშობლებიც მიხარია ჩემთან რო იყო. მე კიდე წითელ ქუდა რო ვიყავი და ფიფქი ძალიან მომეწონა. მე მიხარია რომ ყველა მშობლებია ჩემთან მოსული და კარგად ვიყავი და მე ვარ კურთხელი. მიხარია რომ ბევრი მშობელი იყო და კარგი გამოგვივიდა ზუსტად.